გამარჯობა, მე მარია ვარ და ზუმერის გადაცემის მეექვსე ეპიზოდია, რომელიც სამუშაო სივრცის მოწყობას ეძღვნება. Алло? ზუმერი გისმენთ? არა, ხა გადაცემა მიყავს და არ მიცალია. ყველა დიდი საქმის უკან პატარა მაუსი დგას, ხოლო ყველა პატარა მაუსის ქვეშკი რეიზერის მაუსპედი. Главное дать вам этот организм YouTube, чтобы начать зумеш. Кому понадобится ингредиенты инструкция. Там вот информация с мёртвым концом. Самушао дгис болос лэптопи твидивит, რომ არ გადაგიხურდეთ, ჩვენ გთავაზობთ cooling pads. ზუმერული ამოცანა გვეკითხება, თუ მაქს მხოლოდ ორი ტაიპსი პორტი აქვს, რამდენი მოწყობილობის დაერთება შევძლებთ მასზე? ორის ყველას თავს შევიკავებ შემდეგი. არცერთი პასუხი არ არის სწორი. იმიტომ რომ ბასეუსის მულტიფუნქციურ ჰაბში შეგვიძლია შევაერთოთ 3 USB, 1 ტაიპსი, 1 HDMI და 1 ეზერნეტის ჯეკი. ეს არგეა? თუ ყელსაბამი, თუ ჭიქის სადგომი. არა, ეს მაქსეიფია, ეფლის უსადენო დამტენი. მარია, ხოლოდ კლაუდ სერვერებს არენდო. შენი ფოტოები დაცულ ჰარდისკზე შეიძლება. ვან მოდერნის 500 GB მყარი დისკი. თქვენ საიდუმლოებებს თქვენივე თითის ანაბეჭდით იცავს. შეუფერხებელი მუშაობისთვის წრაფი და უწყვეტი ინტერნეტი ხომ გვინდა? კი გვინდა. შაომის როუტერი 120 კვადრატამდე სივრცისთვის არის განკუთვნილი და 4 ანტენის მეშვეობით სიგნალი კედლებშიც აღწევს. როუტერი აპლიკაციიდან კონტროლდება და მშობლებს შვილებისთვის შეზღუდვების დაწესებაც შეუძლიათ. როცა სამუშაო მაგიდასთან დიდ დროს ვატარებთ, კანსაც და ტვინსაც დატენიანება სჭირდება. შაომის ეს ანტიბაქტერიული დამატენიანებელი 4.5 ლიტრიანი აბზით არის აღჭურვილი და 12-დან 15 საათამდე ძლებს. ბრიტანელი მეცნიერების აზრით კი თქვენს პროდუქტიულობას 3-ჯერ უფრო გაზრდის. მოდი თვალებზეც ვიზრუნოთ. საათობით მუშაობის შემდეგ კაშკაშა შუქი ვიდეო ქოლებზე უფრო ძალიან გვაღიზიარებს. რაც ყველაზე საინტერესოა, ეს სანათი ხმით კონტროლდება Google ასისტენტის, Siri-ს და Alexa-ს მხარდაჭერა აქვს. და რა თქმა უნდა, Mi Home-ის აპლიკაციით იმართება. დღეისათვის სულ ეს იყო. ეხლა call zone-ში შევიდე.